გამარჯობა. დღეს სტუმრად გვყავს ულამაზესი და უსაყვარლესი მიაკუნა. მიაკუნა, გთხოვ. რა გაიჭედებ, ამოვიდი. რა ის ამბობ? კაი, ეხა იცი რა მითხარი? შენ სად ხარ? ეხა რომელ ქალაქში ხარ? ვროცლავში. სად? ვროცლავში. მოგწონს ვროცლავში? კი. და რა მოგწონს ყველაზე მეტად? დღეს რო ვიყავით აკვაპარკში. თებესთან ერთად იცურავე? კი, მაგრამ თებეს მარტო ღრმა წყალში ჭირდებოდა კამერა. თებე პატარაა ეხა და მაგიტო არ იცის სიმაცურვა. ნუ ძალიან კარგად ეხა არ შენ იცი, მაგრამ კარგად ისწავლე დღეს, ხო? შეიძლება ქობულეთშიც ეგრე ვიცურო. <laughs> ქობულეთში შეიძლება ეგრე ვიცურო? <laughs> ხო, მართალი ხარ. ქობულეთში აღარ მახსოვს თვითმფრინავით ჩავედით მანქანით. ქობულეთში არ გახსოვს თვითმფრინავით ჩავედით თუ მანქანით? რაზე ვილაპარაკოთ, რას ფიქრობ? შენ თვითონ მოიფიქრე, შენ თქვი ბლოგის გადაღება და შენ თვითონ მოიფიქრე. <laughs> კაი ხო. შენ ეხლა საქართველოში ხო არ ყოფილხარ, კაი ხანია. ვინ გენატრება ყველაზე მეტად? მართა და იოანა. მართა და იოანა? ნენე? იქ არის საქართველო? ნენე არ არის საქართველო. ანუ თბილისში იძახი შენ ეხლა და საქართველოში არის ბოლნისიც და თბილისიც. თბილისში არიან მართა და იოანა. ვერ მივხვდი? დღეს პირველად კბილი მოგერყა, ხო? აჰა. რომელი? ოახ. და მერე მაგ კბილს რო ამოიღებ, რა უნდა ქნა მოყევი? რა უნდა ვქნა და კბილის ფერი უნდა მოვიდეს და წაიღოს. მე უნდა მოგცეს დაგიტოვოს სანაცვლოდ რა? რა და მონეტები. მონეტები? ხო. თუ ფული? ფული. რამდენი? ზლოტებში თუ ლარში? არ ვიცი. მე მგონი ზლოტებში. იმიტომ რომ ეხა ვროცლავში ვართ. შეიძლება თბილისის მოვიდეს. აა, თბილისის ფერია შეიძლება მოვიდეს? ხო, მართალია, მაგაზე არ მიფიქრია. მე შენ ისე რომელი გინდა რომ მოვიდე, თბილისელი თუ პოლონელი? თბილისელი. თბილისელი გინდა? შენ? მე პოლონელი ფერია უფრო მომწონს. ასე რომ ვაკეთებ რაღაცნაირად მგონია რომ აქ მაქვს კვირი ჩაძრობილი. ეგ კბილები ეხლა შენ ნენელა ყველა უნდა ამოიღო და ახალი და ლამაზი კბილები. ამომიღო რა? მომძვრეს. ხო მოგძვრება ხო. ამოღები ეხლა. ზოგი რა არის ექიმი ზოგი იცი რო ზოგი როგორ იღებს ხოლმე იცი? ესე ძაფს მოიბავს, მერე კარებზე მოაბავენ და კარებს გააღებ? კარებს გააღებ და კბილი მიყვება. მერე რო წაიქცე? არა. მიაბა სკაპზე. ანუ კარები ან შეგიძლია გააღო ან დაკეტო. გააჩნია რა პოზიციაში დგახარ. დაკეტვა ჯობია მგონი. მგონი თუ დაკეტვა ჯობია? ხო. პარეში იცი რა ვნახე? რა ნახე? ოთხი ვირთხა. ოთხი ვირთხა? ორი დიდი, ორი პატარა. ვაუ. მერე არ შეგეშინდა? არა და იცი სად? სად? ეიფელის კოშკზე ავდიოდით, მაგრამ ვერ ავიდი. და ეიფელის კოშკზე მანქანა ადიოდა. აჟა, აჟუა, აჟუა. აუ ერთხელ იცი რა მაგარი სიზმარი ვნახე. მე, შენ, მამა, დედა, ანი, თებე ვიყავით რაღაცნაირ აუზში. არ ვიცი რომელ ქვეყანას, ქვეყანა არ დამესიზმრა, მაგრამ იცი როგორ ავუშვი? ანუ ნახევრად ასეთი იყო. აღმართი და ნახევრად დაღმართი იყო და ასეთი იყო. ეს ასე რო სიალებენ. აუზი? ხო. მერე? და ეს იყო რა ქვია? ეს კიბე. კიბე. მერე რა მოხდა? თებეს მაგრა მოეწონა და მეც. და ისრიალე? მჰმ. ოღონდ იქ პატარა სასრიალოები იყო. ნუ ასე. ძალიან ისე იყო. აი ესეთი იყო და თებეს ეშინოდა მაგ სასრიალოსი. ძირმაში ნახე ეს ყველაფერი. ხო. აბა მოდი ისე რო წავიდეთ მართლა? შენ ძაღლიც ხო ყავს? ძაღლი, რა ძაღლი? ბოლნისში. კი. რა ქვია? ჩაპა. მაგრამ ბოლნისში რო ჩავალ, ბართუშამ ძაღლი უნდა მომცეს ლეკვი. ქუჩაში რო გავალ, ეგ ხო მეორე ძაღლი ხო უნდა გავიყვანო. ხო და ჩაპა ხო მაგრამ ის პატარა როგორღა დამიცავ. ეს ხო პატარა იქნება მაგრამ. ჯერ პატარა იქნება, მაგრამ მერე რო გაიზრდება, მერე ძლიერი გახდება და ალბათ დაგიცავს. გააჩნია რა ჯიშს გაჩუქებს. იცი რა მინდა? ალბათ ისეთები ყავს პირველი რომ აჩუქა. ალბათ ხო. სხვანაირი თეთრი და ან შავი როგორ ეყოლება. სხვანაირი. ხო, სხვანაირი ჯიშია ის ჩაპა, სხვა ჯიში. და ეგ რო მოლისთან წავა, კატის მოყვანა მინდა. ბიჭი, ჩაპა ხო ძალიან ძლიერია. აუ, იცი რა უნდა მოგიყვე? ამ თამაშს ვაცილებდით მე და ბებო და ანუ ჟოროს ძაღლი გამოიქცა ჩვენკენ და ჩაპ გამოექანა. თათებით დააჯდა ასე და ჟორას. სანამ ხო და სანამ ჭიშკარში არ შევედით არ გავშვა. აუ, კიდე იცი რა უნდა მოგიყვე? მე და მარი მივდიოდით ნანასთან რო ახლოს პარკი. მარი ვინაა? ჩემი დაიდა და მარისთან ერთად მივდიოდით ნანასთან რო ახლოს პარკი იქ და ანუ ვიღაც ძაღლი გამოექანა მოვიდა და საითაც მარის მივყავდი, იქ დგებოდა ჩაპა. აა, ანუ გიცავდათ? <laughs> გიყვარს ჩაპა? ალბათ ის უფრო მეყვარება. დღეს დილას ძალიან ცოტათ მე ეყაყალა და ეხლა ძალიან ეყაყალეს. ეხლა ვაფშე რო ამოიღო კამერის წინ რა მაგარი იქნება. კამერის წინ? ხო, ეხლა ხო გიღებ და ეხლა რო ამოიღო ყველა. როგორ? მიდი აბა თუ ამოიღებ. და ეგრევე ფერიას წავუყოთ. ეგ ბალიშის ქვეშ უნდა დადო. აა, ბალიშის ქვეშ უნდა ჩადო. და რაღაც ჩანთაშიც ხო უნდა ჩადო თუ არა? კი, ან იმიტომ არა მომწ. ტომარაში უნდა ჩავდოთ ჯერ? და მერე არ ვიცი ზუსტად მოყევი აბა როგორ უნდა. ჩემ დროს არ იყო ფერიები. კი არა ვიცი. ესე ამოიწრე უცებ. ესე ორი ხელი მოკიდე და ესე ამოიწრე. აჰა. მოკიდე და წკაპ. აძევნა რა ვერ კვერი. <laughs> ვერ მავასწორდება რა კიდე სხვა სხვა არ იყევა. არა. ზოგი იცი როგორ იღებს ხოლმე? აი მაგარ ვაშელს ჩაკბიჩავს და პირს რო გააღებს, კბილი ვაშელში არის ხოლმე ჩარჩენილი. ვაშლი იტოვებს. მართლა? რა? და მე როგორ ამო? <coughs> არ ვიცი შენ როგორ ამოიღ. ეგ პირველი კბილია ხო რასაც იღებ? მჰმ. ო, მაგარია. შეიძლება ერთი 100-150 ზლოტიც დაგიტოვოს ფერია. მოდი ამოიღე. და როგორ? აი ორი თითი მოკიდე და ამოაწვრე. ვაშლის ვარიანტით ღარ ამოიღე. <laughs> ვაშლის ვარიანტით გინდა? არ ვიცი გვაქვს თუ არა ვაშლი. მოიცა ვნახოთ. მომეცია. მიდი აბა ჩაკბიჩე. ქვიჩო ვისედია. მიდი აბა. მაგრა უნდა ჩაკბიჩო. და აი ჩვეულებრივად უნდა ჩაკბიჩო. მიდი. ქვა. ვერ კბიჩავ? ვერა. აი მაგაშია მუყამი. თუ ჩაკბიჩავ, გამოვა რომ ამოიღებ. ნახავ რა ჩავკბიჩე. არა, არ მოყვება? კი ხო. კაი, ბიძი, თუ გტკივა არ ამოიღო. არა, თუ გტკივა არა. ეგ უცებ უნდა ჩაკბიჩო. ტკივა. კაი, всё. აი იმას ვერ კბიჩავ, ხედავ? კაი, არა უშავს. რა ვქნათ, როგორ ამოვიღოთ კბილი? ვაშლი მეგონა გიშველიდა. რა იყო, ხო არ ამოიღე? აა. კაი. კაი, არა უშავს, მე თვითონ მოგძვრება რა. რა არის? თუ გამოიცნობ. ვერ გავიგე. თუ გამოიცნობ. რა? კარები მივხუროთ? ანუ არა, თუ გამოიცნობ. არ ვერ გამოვიცნობ. ხო, გამოიცნობ. და რა მომრცხვენია თქვა. არ გრცხვენია, მიდი რა. ჩვენ ვართ მარტო. მიდი მითხარი. რა? რომელ ხელსაც იწვი იმას თქვა. მიდი, რომელ ხელს დაადებ? ამას. მაშინ კარები. კარები მივხუროთ? ძალიან გინდა რომ ამოიღო კბილი? ვა, კარები ცოტა რთული არის, ვაშლი უფრო ადვილი იყო. მაშ ვერ კბიჩავ. კარებს იზავ? მე რა ვიცი? კარებზე როგორ უნდა ვქნათ, იცი? ანუ ძაფი უნდა მოიბა კბილზე და კარებს მოვაბათ და რომ მიხურავ კარებს, კბილი ჩამოგძვრება. მზად ხარ მაგისთვის? არ ვიცი. არ იცი ხო? აი სულ მტკივა კბილი. ერთიც რო ცადო ჩაკბეჩა. ნელ-ნელა ჩაკბიჩი, აბა. ნელ-ნელა. ვერა? ხო არ ამოგძვრა? კაი, всё. კაი. დედას უნდა დაუძახოთ, მე მგონი. რატო? დედა და მამა უნდა მოგვეხმარონ. ჩვენ ვერ ვიზავთ. რას? კბილის ამოღებას მარტო. დედა და მამას ძინავთ. ძინავთ. აა, რა ვქნათ, აბა ამოვიღოთ მაინც? კარებით? ამოღება მინდა. ამოღება გინდა? აღარ შემიძლია ღამე რომ მომძვერ და გადამიყლაპოს. ო, მართალია ბიძი. თან უკვე არ შეიძლება დატოვა. ძალიან გერყევა უკვე. მაგრამ შეიძლება ხვალ არ შეიძლება დატოვება. არ რომ მოგძვერს ღამე და გადაგიყლაპოს. საშიშია მართალია. ხელით რო აწვალებ ვერა, ხო? ასე ვქაჩავ და იქნებ დედა გამოვიდეს. ახო თუ ძინავს. მიდი აბა გაარკვიე. ძინავს? მოდი აჩვენე კამერაში როგორ გერყევა. ხო, უკვე ამოსაღებია რა. ისე. მე არ მინდა დატოვება რომ გადამიყლაპოს. ბიჭო, რა ვქნა, აბა როგორ ამოგიღო მე? ვაშლით არ იღებ და. იმიტომ რომ ვერ კბიჩავ. ვერ კბიჩავ. ვერა. აი, პატარაზე რო ჩაარჯო კბილი. ეგ კბილი რა. მერე ამოვა. აი. ცადე აბა. როგორ როგორ? ვერა ხო? კაი, წვალობ ეხა შენ. იქნებ როგორმე ამოვიღოთ მე მაინც რა. რა? კარები? რა იყო? ძალიან ჩამოწიე? არა, ძალიან გადავწიე. ძალიან გადაწიე?. ხო არ გტკივავ ბიძი? ნერვებს გიშლის ეხა ეგ კბილი? აჰა. აა რა ყოჩაღი ხარ შენ? შეიძლება უცებ ამოიღო ეხა. როგორ? თან გრძნობ რომ სხვა ადგილას ვარ. აი აქ. გრძნობ რომ ვაფშე სხვაგან არის, ხო გაქცეულია კბილი. კიდე როგორ შეიძლება კბილის მოიცა ვნახოთ აბა. დავგუგლოთ. არ ამოიღო მაგასობაში. ვერ ახსოვს. ბიძი. ამოიღე? ყოჩაღ! ყოჩაღ! მოდი აჩვენე. ნუ გეშინია პატარა სისხლი გამოვა, მაგრამ არაფერია საშიში. მოიცა, ეხა მოვიტან წყალს და გამოვივლოთ. ყოჩაღ! კბილიც ანახე, კბილიც. ხელით ამოიღო. მოიცა, ვაჩვენოთ. აჩვენოთ. რა დავბრუნდით, მიამ კბილი ამოიღო. ამით ამოუღე? ხო. ვაშლით არა. ვაშლი გავქაჩე. ასე და ვაშლით თავიდან ვერ ამოვიღეთ, მაგრამ მერე ამოვიღეთ. მერე თვითონ ამოიღო მიამ. შენ გუგლავდა. სანამ გუგლავდი, მანამდე ამოიღო. რას გუგლავდი? მე კბილი როგორ ამოვიღოთ? კარებზე უნდა მიგვება, მაგრამ ვერ მივაბით კარებს. ეხა ჩადებს თავის კამერაში ჩვენი მია კუნა თავის პირველ ამოღებულ კბილს. კამერაში კი არა. კამერაში კი არა, იმაში. ეს რატოა? ტომარაში. გიჟია? ტომსიკაში. კაი, ეხა რა უნდა უყო მაგას? ვანიშის ქვეშ უნდა დავდო. კარგი, დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ვაშლი აიღე მიამ. ავზო ვიყავი.